რუსეთიდან ეთნიკური ნიშნით დეპორტირებულ ფისაძეების ოჯახს დღეიდან საკუთარი სახლი ექნებათ. სამოთახიანი ბინის გასაღები პირადად მათ შიდა ქართლის გუბერნატორმა გადასცა. ფისაძეებს მოსკოვიდან სამშობლოში 24 წელს მოუწიათ ჩამოსვლა. ოჯახი დღემდე ქირი ცხოვრობდა. მშობლები მსრუნველობა მოკლებულ სამ არასრულწლოვან ბავშვთან ერთად ცხოვრობდნენ. მათთვის თავშესაფარი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გამოყვეს. ბინა მუნიციპალური განვითარების ფონდმა შეაკეთა. ეს ოჯახი იქნა 2004 წელს რუსეთის ფედერაციიდან გამოდევნილი ოჯახი, რომელიც აღმოჩნდა სრულიად თავშესაფრის გარეშე და უპატრონოდ. არის მოხუცი ქალბატონი, რომელიც სამ შვილიშვილს დის, თან არიან წარმატებული ბავშვები სხვადასხვა სპორტში და დღეს აი ამ შენობაში ჩვენ გამოვუყავით მათ სამოთახიანი ბინა. დღეს ეს ბედნიერი დღე აგვიხდა. ბინა გადმოგვცა ქალაქის გუბერნიორს ბატონ ლადო ვარძელაშვილმა. დღევანდელი დღე ჩემთვის 65 წლის ქალება და უღრმესი სიხარულის დღეებია, განსაკუთრებით დღევანდელი დღე.